O, იწება თამაში და მოდი სანამ თამაში დაიწყება დღეს პოსტივის გადაცემების დავალებით, სპორტული გადაცემა, ბატონო. მოდი და პრომესაზე დაიწყება თემებს მე რე ვისაუბრებ, შემდეგ პაუზაზე და ასევე პოსტრაიდერი, რომელიც 20-ზე დაიწყება მოტო მოყვარულებისთვის, ძალიან საყვარელი გადაცემა, სანი ჟენტი, წამყვანი და პოსტივი ფეხბურთის გადაცემაც ხუთშაბათობით დავაანონსოთ ყველა. თუმცა ჯერჯერობით გავჩერდით ხუთშაბათობით პოსტივი ფეხბურთი რაღაც ეტაპზე არ ვიქნება. აი მივადგენთ ალბათ როგორ დაიწყება საინტერესო პირველი წუთები ძირითადად ძალიან საინტერესო გამოდის ხოლმე. და აჩის გუნდი ბურთით აკონტროლებს მარცხენა ფრთაზე თამაშს. სონი უკან დახლია თამაში. ფერნანდესი ბრუნო ბურთით. უკვე შეიძლება გადაცემის გაკეთება, მაგრამ არა ჯერჯერობით მიმართულებს. აჰა. კარგია. ჩვენიერი. ზუკოც კარგი იყო დაცვაში. აბა ნახო ზუკო როგორ შეტევას დაიწყებს. იქნება ზუკოს ცნობილი შეტევები, გააზრებული კომბინაციები? ო, რა ხდება? რაღაც ცვლება. აჰა. რაღაცის გადაკეთებას აქვს ადგილი, ესე უბრალოდ არ გადააგდებდნენ ბურთს. არც ერთ შემთხვევაში. სავარაუდოდ. თუ მეტოქის სასარგებლოდ გადააგდო ეხლა ბურთი ზუკომ, მაშინ არჩი დაუბრუნებს. ნახოთ აბა. ნახოთ აბა იქნება თუ არა. ე ბატონო, აპოლიცენტები ახენა, აპოლიცენტები. კარგია. ფერფლეი, ყველგან ფერფლეია, კიბერშიც და რეალში. წესებს, რომელიც ესე დაწერილი არ არის, მაგრამ ყოველს მორალურად უნდა გვახსოვდეს, რომ პატივისცემა რაზეც არის დაფუძნებული სპორტი და ფეხბურთი. კი ბატონო. აბა ზუკო, ნახო ცენტრიდან უტევს ტომას პარტეი. კარგად აკონტროლებს, გულს მარჯვნი შეიძლება გადაცემა, რაშფორდი. ხსნება მას მაჰარეზი, მაჰარეზს უკან შეუძლია სივრცე შედარებით წინ შეაყოლოს კანტეს, კანტე დაკარგა ბურთი და კარგი კონტროლის საშუალება აქვს. ახლა აჩის სანჩო მარცხნივ გადაცემა, დემბელე მიიწევს წინ მას მეხუთე შემოგვიდა თამაშება, შემდეგ სანჩო ისევ დემბელე იხსნება, არ არის თამაში გარეგნობა, შევიდა სეჯერი მოშინ დემბელე უკან პასი ესაჭირო პასი და ხედა, აი აი გოლ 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 გოლ. კი ბატონო, შენი გააზრებული შეტევა იყო რა ძან. კი, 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 რა. კარგად გაუკეთა ხა ეს გადაცემა. და შემდეგ სონიმა ძალიან კარგად ჩაკეტა ფუთხე. დაცვაც ვერაფერს გახდა ამ შემთხვევაში და დაწინაურდა, დაწინაურდა აჩი ყოჩას. ნო, ზუკოს თავსატეხი გაუჩნდა. და ჭირდება ანგარიშის გათანაბრება. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები, მიმდინარეობს მატჩის მე-15-ე პირველი ტაიმი. აკი ზუკო ბურთით მოედნის ცენტრში, კანტე, რაშფორდი, მაჰრეზი, შემდეგ მაჰრეზმა გააკეთა სონის მიმართულებით პასი, კედელი შეიძლება გათამაშდეს, კარგი გადაცემა რაშფორდზე, რას იზამს ინგლისელი. მიუხვდა, კაი იყო, კაი იყო, კარგად იყო. სელვა მარტო ყოჩა. კარგად ითამაშა. კარგად ითამაშა. და აქ ისევ აჩიკო, აჩიკო, რატომ მიუმატე ყო? აბა, აბა, აჩის შეტევა ნახოთ, უკან პასი არ. კუთხური აქ ჩამუშავა გეგმები საჯარიმოში ზუკო მაჩის და ციხის საშუალება აღარ მისცა. ჩამოაწოდა კუთხურიდან ბუთი გამოაფუძველებს ისევ აჩის ფეგუთელები საჯარიმოსთან ახლოს, მაგრამ დაიკარგა ბუთი და კარგი შანსია რომ საფათადაა. მეტოქის ნახევარზე ზუკო ასეც ხდება პრინციპში, კარგი გზელი გადაცემით მოიჭრა მოედნის დიდი ნაწილი, მაგრამ შეიჭრა მაროკოელი უკან პასი და იყოს. რა კარგი იყო. დაცვაში კარგად დადგა რა, ესე ნერვის გარეშე ერთად გზე იდგა, ისე ზუსტად პოზიცია ძალიან კარგად არჩია. კარგად მიყავს თამაში, აჩი ჯერჯერობით დაცვაში განსაკუთრებული პრობლემა არ აქვს. შეიძლება მიყავს თამაში, ჯერჯერობით ასია ნამდვილად. აბა კიდე ერთი კარგი გადაცემა, დემბელე ძალიან იკვირთება, ძალიან იკვირთება და მისი შეტევების თითქმის აბსოლუტური უმეტესობა მოდის მისგან მარცხენა ფრთიდან. აბა ნახოთ აქ რას იზამს სანჩო. სანჩოს თამაშება ვანდაიკი და კარგი იყო ვანდაიკი, მაგრამ დროებით, დროებით აყო მაგუთი, მაგრამ აი ახოთი ნამდვილად ზუკო დაეუფლა მის და იწყებს თავის მორიგიერის. ნახოთ გამოიგებს თუ არა ეს შეტევა შედეგს. სამედო თავის ფრთაზე უკან ვანდაიკი ჰოლანდიელმა, ამჯერად უკვე ნიდერლანდელმა, სიტყვა ჰოლანდია ეს ამოიღეს ცნება ნიდერლანდებით ჩაანაცვლეს. ოფიციალურად როგორც ნიკვა თავის დროზე ნიეტუა ნახა. ასე შემდეგ. ისე კარგი იქნება ჩვენსო საქართველოს საქართველოს ჩვენიერი იქნება. ხო, რატომ? მე კი მოწონს ჯორჯია, ძალიან მოწონს რა რაღაც, მაგრამ ამერიკაში ძვალი უკვე აღარ მოწონს. ხო, და ყველას გონია რომ ჯორჯია და მეერე იწყება ჩვენზე. თუმცა კაი არა, ჩვენ ქვეყანა ვითარდება და ჩვენი სახელიც განსაკუთრებით სპორტსმენებს გააქვთ პარტნიორებზე წინ. და დათე გარიდან ახერა კაი იყო.
ჩვენი ეს სტრაფი ისეთ ხარტი შეტევა იყოს, ხარტი დაყვეთ, მაგრამ კარგად იდგა ეს ამეკარე როგორც ჩანს. გაითამაშა აქ. კომ ძალიან კარგად იქნება დარტყმა არა, ეს დარტყმა საჯარო იმას მომდებარე ტერიტორიასთან ათამაშებენ გურც ზუკოს ფეხბურთელები, კარგი პასი სონი შეიჭრა წინ და დაუფარეს დარტყმა და კიდევ ერთი კუთხური აჩის კარტან, რომელსაც ზუკო მოაწვის თუ გაითამაშებს. გაითამაშებს. ნახოთ, კან გადაცემა იკითხებოდა, მაგრამ არა შიგნით საჯარო იმში წაიღო რაჰამახალა. გურთი შეტევაზე არიან ისევ, მაგრამ არა დაიბლოკა ის თმას ძალიან კარგი შანსი რომ წრაფად წრაფად იმოქმედოს ახლა დემბელე მარცხენა ფრაზე მიიწევს წინ ეთამაშებას სამედო ოდნა უკან დააბრუნა დემბელე არ გავა და ვან დაიკი ატრავა მიაღებინა ესე კითხულმა ვან დაიკს და რა სეზონები ქონდა სწაული მწველია და ფორმაში შედიოდა და ნუ გურთაღი ხულის და დარჩა ამდენი ხანი უფერულობთ და ექიმების ამბავი. ვიზე ვიზე ამბავ? ან დაი. ბა ბა, ხო, რა თქმა უნდა, ბატონო. ფაქტობრივად შეიძლება საშინაო. ამაზე თუნდა ჩაკვეტაძეზე კიდე რა ინფორმაცია გავცხადა, მოკლედ აღარ ვიცი და აი რა უნდა ვისაუბროთ საერთოდ მაგასთან დაკავშირებით ვიღავ. ხო, ანუ არ ვიცი, ვიღაცა უნდა გითხრა, ჩვენ აღარ ვიცი. ხო, აქ რა ეს გუნდოვანი, ეს მსოფლიოს პრობლემაა და მიგინარა ეს ხოი ხანაში. და ყველა გენტი სამედიცინო მასშტაბის ბრალია თუ რაიმე ისეთი ჭი 3-3-ზე რაც ასეთ რთული განსაკურნებელია, ნუ ვერ გავიგე და უკვე მერიდება კიდეც მაგისაგან საუბარი, მეწოდებია რა. აა, კარგი მოძრაობა იყო, მაგრამ მიხვდა ვანდეიკის ძინავდა რთული იყო სამის გაკეთება. ხო, ნუ ყველას გული შევტკივა რა თქმა უნდა ჩაყვეზე ხა. მაგრამ ცოტა ისე მე მგონი აღარ ხო თვითონაც ალბათ გაწამდა და ზედმეტი ყურადღება აღარ დაუკიდა ხო ვიწელი ესე უფეხბურთო და რა ვიცი აბაბა ახლა რა ბუთი აიღო როგორ აიღო როგორ დაიშალა და აი ჩას ძალიან კარგი ეპიზოდები და სხვაჭარა ზუკო მომა მომა კი შეკრა მომენტები უკვე აქ მომლა აი ის მეწოს გასახდელში ჯერჯერობით ვერ მეუღს გონი მაგრამ აი აქ შანსი რომ ამ შეტევით ვე რა, თუ რა ხდება? არა, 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 არა. აბა ნახოთ, მაგრეზე გაიქამა. პერიოდიკი წაიღო თავის კეხელები, აჩი გობა იძო. აბა ნახოთ. გასაპირეს საინტერესო. თამაშება იქნება, უშლი და უკიდა. ამიტომ აღარ გასაგები. არ დამთავრდება ჯერ? უუ, იჭკარა მეგონი აქ. ხო, დამთავრდა პირველი ტაიმი. დამთავრდა, დამთავრდა. კარგი სანახაობრივი თამაში, 4 ერთზე დარტყმები, სხვათა შორის 100%-იანი მაჩვენებელი აქვს. აჩის ერთი დარტყმა და ერთი გოლი. ხო არა? კი. ბევრ ამაზე მეტ ყოლას. 4 ჯერ დაარტყა კარში. აქედან არც ერთი არ იყო ზუსტი, მაგრამ საკმაოდ შეუქმნა ხიფათი მეკარეს და მოწინააღმდეგეს. თუმცა აჩის მეკარის თამაში გამოსარჩევია ნამდვილად პირველ ტაიმში ერთ-ერთი საუკეთესო იყო თავის გუნდში და გადაარჩინა. აბა ნახოთ ზუკოს მეორე ტაიმი როგორი იქნება, კიდევ უფრო გაზრდის თუ არა ზეწოლას მეტოქის კარისკენ. აქ მაგნუ გამოშავა თამაში ოსანო გურთით. არა, არა, არა. შემოშავა. კანტე სონი აქ მარჯვნივ არკეტს და გადაცემა და აა დაიღო თამაში წესი. უნდა მეთქვა რომ უკვე ნერვიულობას აქ ადგილი იყო და ვაშო ხედეთ. რა იქნება კარგი პასი. და თამაშ გარე, თამაშ გარე. ნებისმიერ შემთხვევაში არ გადის ბურთი მოკლედ. აჩის კარში არც თამაშ გარიდან არც ისე. ხო, რთული ბოლოწუთები იქნება ნამდვილად. კი, კი. თავისხრი ვაკ აჩის შეტევების არ დაგმოვიწყდეს. აბა ისევ დემბელე, დემბელე როგორ იყოს თება ორივე ტაიმში. მოკლედ ერთ-ერთი მთავარი ფიგურაა, როგორც ჩანს, აჩის გუნდის ოსმანი. აუ რა, კარგი პასი შეიძლება და შუაში შეეყალიბინა, მაგრამ არა. ხან ზეგადაცუტა, გადაცემის გაფოთება. ძალიან კარგი პასები, ძალიან კარგი პასები, მაგრამ აღარ უნდა მოიტანოს შედეგი. პასი კეთდება იმისთვის, რომ ბოლოს გასაღები იქნას ნაპოვნი და კარი დავაშქორული, მაგრამ არა, არ გამოვიდა ამ შემთხვევაში. და აჩის სტანდარტული მდგომარეობა მოაწოდა. მან კუთხური მეორე საფრთხის მოიგო, მაგრამ ეს დარტყმა არც ზუსტი აღმოჩნდა და ამავდროულად აღმოჩნდა სუსტიც. აბა ნახოთ, მორიგი შეტევა იქ ვერა მოიტანა ბურთი კარგად ზუკომ. აჩი აკონტროლებს მის საჯარიმოს მიმდებარე ტერიტორიასთან ბურთს.
Van Bissaka Dembele, Van Bissaka şimdi Bruno, Bruno Mieto da Sancho's. Sancho zurgit metodis kariskan. Da daika, da daika. Odis ახლა შეტევაში უკვე ზუკო თავის მხრივ და იჩქაროს ნელ-ნელა უნდა იჩქაროს ნელა ზუკო დროულად უნდა გააკეთოს ყველა როგორ მოხერხო სანგაშის დათანაბრება აი ეს ტრავმირებულს ათამაშებს ფაქო მე მგონი ოპა აი სადა ეთქო მე მგონი ოპა თუნდაც შეცდომა მეორე მხრივ აკეთ აბარა კარგი და როგორ შეძანზარ და ხედავ თქვენ ხარიხა ძალიან ეფექტური იყო ხო ანუ აი ყველაფერი რატო საკაჩონებენ ყველა და რატო არ სულის საინტერესოა ფიქრობ რომ გადაულის ალბათ აჰა აბა შეყოლება შეიძლება ჟანიერი ეპიზოდი იყო და ეს მომენტიც ახლა რომ კიდე ისევ არ გავიდა აჩოს რა გასკა რა მოდი გიკუთხული იუბალიც აჩის ხარეს არის ახლა 75 წუთი იწურება ამასობაში სამრა მეოთხე ხო რო 75 იზოტი აჩის ხრიდან საკმაოდ ფრთხილი თამაში მიდის, მაგრამ ვერ იტყვი რომ ესე სტილოფცო შეტავში არა პირიქით. ხო, ყველა შანსი გამოიწვიოს, მაგრამ პრაგმატულად თამაშობს და ეტყობა რომ შედეგზე აქვს ძალიან დიდი სწორება გაკეთებული და ორიენტირება. სწორია რა, სწორია, ჯერჯერობით ყველაფერი კარგად მიდის. უბრალოდ უნდა ეცადოს რა შეიძლება ნაკლებ მომენტი შეაქმევინოს ზუკოს. მეორე რა, მე იდეო რამოდენიმე შანსთან უკვე აუცილებლად მოახერხოს დატანას ეს ლოგიკური. აბა ზუკო შეტევა, მოადევნო თვალი, უკან გადაცემა, შეიძლება დარტყმა. დარტყმა კარგი იყო, მაგრამ ბეკარებს კარგი. რა დაწერულ დარტყმას გამბა. ცოტა. ეს დარტყმა შეიძლება არ უშოვდა. შეტევაში და აქტივობაში, აქტივობაში ჩაიდო. აი, აბა სკი. შედეგი ახლა ზუკოს აუცილებელი. კარგი იყო ახლა ხაც. ნახე. იბატონო. მაგრამ ზუკოს ნიმართულებით შეიძლება იყოს რომ ცოტა სხვანაირად შეიძლება ამ ეპიზოდში მოქმედება. ო, იჩქარა, იჩქარა, უკვე ნერვიულობა გამოიკეთა. აი, პლანზე ოსანი შეიძლება კარგი გადაცემა უნდა გაკეთდეს დაბალი. დაბალი გამჭოლი გადაცემა აქვს. ცოტა ადრე უნდა გაკეთდეს. ხედავთ როგორ ნერვიულობს ორივე ფეიერი, ხა ვაკვირდებოდი სახეზე, ორივეს როგორი განცდებია. საინტერესო საყურებელი თამაშია ნამდვილად. შეაყოლა, შეაყოლა სონი აქ სონის მოძრაობები უკნიდან შედარებით დახია თამაში, მაგრამ მეტნიარი შეტევა. ოო, კიდევ ერთი აღარ გავიდა, აღარ გავიდა ჩაიჭრა. ო, ბევრი შეცდომა დაუშვეს ორივე პლეიერი საკმაოდ ხშირად შეცდა უკვე. ანუ ეხლა ეს ბუნებრივი მომენტია, რა თქმა უნდა, დაძაბულობა, იქ შემდეგ ხარვეზები მაშინ იმატებს, როდესაც დროში სტილობრალ თქვათ, ან დაიწვა თავი მოკლე დროში, რა ცოტა დროში რაც დარჩა, ან შეუტვირა და გაიტანო გოლი და ამას შეცდომაც ბუნებრივია მატულობს, ხო? აბა, აბა, აჩი მოგისმენთი აპოტროლეს ბურც სენმედუ დემბელე, შემდეგ სანჩო მოძებნა და უნდერტი შეხედა დემბელეს, დემბელე დრიჟოროს ჯერჯერობით თავის გულს ახლა დაიკარგა აჩის ხრიდან, გუთი და კარგი შანსი აქვს რომ მარჯვენა ხრიდან განავითაროს სწრაფი შეტევა ზუკოს, მაგრამ არა, მოედნის ცენტრიდან გადაწყვიტა შეტევის წარმართვა, შეცვალა შემდეგ მიმართულება მოედანზე მარცხნიდან აპირებდნენ კონტროლს, მაგრამ არა დაიკარგა და აჩის კარგი შანსი აქვს დემბელეს მოძებნა და თავის სასარგებლოდ გაიყვანოს დრო და ჯარიმა დაჯარიმდნენ აშის წინააღმდეგ მოედნის მესამე-მესამეში და აქ ალბათ უნდა შეინარჩუნოს მაინც მარტო. ხო, უკმაყოფილოა ზუკო თავის თამაში და ნუ გასაგებია, უნდა იყოს კიდეც უკმაყოფილო. დემბელე გაიყვანა და ჟოლსონ მარტინსი შემოიყვანა, ახლა მან არაფერი ტაქტიკური განანაცვლება არ იქნება, იგივე სქემით 4-2-3-1-ით აგრძელებს თამაშს. უბრალოდ დაღლილი ფეხბურთელი შეცვალა ენერგიული მოთამაშით და ნახოთ ამ ფლანგიდან გაიზრდება თუ არა დატვირთვა. გამოჩნდება. აი, რამდენი მაქსიმუმ 12 წუთია რა დარჩენილი მაქსიმუმ. თავის დამატებით ყველაფერი. არის შანსი ერთი გოლის გატანის, რა თქმა უნდა. აბა. ისე ვაჩინ დიდი პროგრესი. მე ვიდი. ნიცეს სანჩო შეაყოლა ბუთი კიდევ ერთი გადაცემა იყო საჭირო, მაგრამ არა აქ დაკარგი არის კაცები გადაწყვეტება შეიძლება გოლის დაყანა ნამდვილად. აბა ნახო, აბა დაკარგო პასი გავიდა, აი კი საბოლოო ჯამში მაინც გავიდა, აი ბოლო ერთ-ერთი ბოლო შეტევა იქნება ახლა ზუკოს და აბა ნახო ბოლო, მაგრამ არის შანსი
ყველაფერი უნდა გაიღოს ახლა საიმისო ზუკომ რო მაქსიმუმ მაქსიმუმ და ეს ახლა შემოვლოს ეს თავი და ვაკვირდეთ აბა აბა კარგი პასი მარგნივ კიდევ ერთი არა არა აშკარად არა ის უკეთ დღე მაგრამ არ ვიჩქარო არ ვიჩქარო ნახოთ არის შანსი ჯერ კიდევ მიიწევს წინ ზუკო მაგრამ კარგად დგას დაცვაში აჩი თავის ძალიან კარგად კეთავს სურცეებს მაგრამ აი აქ იყო პატარა შანსი თითქოს მისცა შანსიო მაგრამ არა მე ისევ დაუკერა დამთავრდა მორჩა დამთავრდა ესე მოიგო თავისი მატჩი აჩი ობაიძემ სადაც ნამდვილად ვერავინ ვერ იტყოდა რომ რაღაც ის იყო რა ფავორიტად მიჩნევა და მე რომ ვერ იტყოდა ამას თუმცა ითამაშა ძალიან კარგად ახლა რო შევაჯამოთ მატჩი გადასარევი ითამაში შემოხთავაზა აჩი ობაიძემ და მოახერხა ეს ერთადერთი გოლის დატანა რომელიც მან მოახერხა საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის რომ მოეგო ეს მატჩი. შემდეგი მატჩი გველოდება ძალიან საინტერესო ლადო ონიანი გიგჯანგოლაშვილს დაუ პირისპირდება. ეს უკვე წითელ ჯგუფში გადავდივართ, რადგან თეთრი ჯგუფის მეორე თამაში ანდრი ჯეკოსი გადაიდო.